საღამომშვიდობისად შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, პირდაპირ ჩართვები და ნებისმიერ იქმედება, რაც შეიძლება მოხდეს ჩემს არხზე, ტაროს არხზე. დღეს ვისაუბრებ ტაროსთან და მოგაწოდებთ ინფორმაციას და ტაროს კარტი გაიშლება სამ ვარიანტად და მოგაწოდებთ ინფორმაციას, თუ რამდენად არის თქვენი მამაკაცი უსაფრთხო თქვენთვის. რამდენად არის თქვენთვის თქვენი მამაკაცი უსაფრთხო. აი ასეთნაირად. იგი რამდენად არის ჩაფიქრებული მამაკაცი უსაფრთხო თქვენთვის? ნახოთ, საინტერესოა, ხო? ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. იგი რამდენად არის თქვენს მიერ ჩაფიქრებული მამაკაცი თქვენთვის უსაფრთხო? პირველი: თქვენ და ის. მეორე: თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მეოთხე: ხასიათების შეწყობა, როგორ ეწყობით ხასიათებით ერთმანეთს. მეხუთე: ურთიერთგაგება თქვენ შორის. მეხუთე: მეექვსე: მისი ინტერესი და ფიქრები, რაც არიცით. მეშვიდე: როგორ განვითარდება თქვენ ურთიერთობა. მერვე: ერთად ყოფნის პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მეცხრე: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. პირველი: თქვენ და ის. აბა ნახოთ, ესე იგი შეგახსენეთ, ჩვენ ვსაუბრობთ დღეს, მიმდინარეობს საჯარო გაშლა და ვსაუბრობთ, არის თქვენ ესა რამდენად არის თქვენი მამაკაცი უსაფრთხო თქვენთვის? ვნახოთ, აბა ეს არის პირველი ვარიანტი და რა ინფორმაციას მოგვაწვდის ტარო. ეს არის პირველი: თქვენ და ის. ალბათ ხედავთ, როგორი ძიმე არკანი ამოვიდა, დაძაბული ურთიერთობა, ძიმე ურთიერთობა. მეორე: თქვენი გრძნობები მის მიმართ. მეორე არკანი, რომელიც ასევე ამის გაგრძელება და ლოგიკური გაგრძელება, თქვენ მის მიმართ უკვე რო თქვენ ამღრეული გაქვთ ეს გრძნობები და არასტაბილურია, უკვე რყევები მიმდინარეობს თქვენს ურთიერთობაში, რაღაც ძალიან არასასურველი რყევები. ეხლა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის ისეთი, როგორიც არის სიტუაცია. მეოთხე: ხასიათების შეწყობა, როგორ ეწყობით ხასიათებით თქვენ ერთმანეთს. არის ძალიან თავშეკავებული და ძალიან დაფარული ადამიანი სხვათაშორის, ის არამჟღავნებს თავის ხასიათს ბოლომდე და შეიძლება ითქვას, აი აქამდე სულ გაგვერდებოდათ,
თქვენ იყავით მისთვის აიროთქვენ დაკვირვების ობიექტი. მეხუთე, ურთიერთგაგება თქვენ შორის. რა დონეზე იყო ურთიერთგაგება თქვენ შორის? არ იყო ურთიერთგაგება თქვენ შორის. მე არ ვიცი რის საფუძველზე იდგა თქვენი ურთიერთობა. მეექვსე, მისი ინტერესი და ფიქრები, რაც არ იცით. მისი ინტერესი და ფიქრები ფინანსური ინტერესია მისი. რომ კარგად იყოს ფინანსურად და მოძლიერებული. შეიძლება ითქვას, აქვს კიდევაც ფინანსები, საკმაოდ ძლიერი მამაკაცია ფინანსურად. შემდეგ, მეშვიდე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? და აი ამ არკანთან მინდა გითხრათ, რომ ზედმეტ თეთრს არავის არ დაახარჯავს. ისეთი პიროვნება, გესმით? სულ გამოზომილად. თუ არ აწყობს, ისე არ დაახარჯავს ადამიანს და ქალს, მით უმეტეს ქალს გარკვეულ თანხას, საერთოდ ზოგადად თანხას. მეშვიდე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობა ძალიან ძიმი არის. დიდი კითხვის ნიშანია, რომ თქვენი ურთიერთობა განვითარდეს. მერვე, ერთად ყოფნის პერსპექტივა. იცით, აი ახლა აქ ასეთი რაღაცა გამოვიდა, რომ თქვენ თუ გაქვთ სურვილი, ხო, თქვენ შეგიძლიათ ეს პიროვნება დაიმორჩილოთ. აქ ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ძალიან არეულია ურთიერთობა, მინდა გითხრათ, ძალიან არეულია, მაგრამ თქვენ თუ გინდათ ამ ადამიანის დაბრუნება თუ შენარჩუნება, თქვენ უნდა მოინდომოთ, მაგრამ თქვენ უნდა ქონდეთ დიდი სურვილი ამისი. თუ თქვენ არ გაქვთ ამის სურვილი, მაშინ ეს ურთიერთობა რღვევისთვის არის განწირული, ხო გესმით? უნდა გინდოდეთ თქვენ და მაშინ არის პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა შენარჩუნდეს. აბა ვნახოთ ახლა მეცხრე შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას ტარო, აბა ვნახოთ, მივაშველოთ კიდევ მეტ უფრო ადვილად, რომ წამოვიდეს ინფორმაცია. იცით რა არის? აქ ამოვიდა მამაკაცი, რომელიც სხვათა შორის ფიქრობს, იცით, ამ ურთიერთობაზე. ეს ურთიერთობა მნიშვნელოვანი იყო ამ მამაკაცის ცხოვრებაში. შეიძლება ითქვას, ამ ურთიერთობაზე იყო რაღაც გარკვეულწილად დამოკიდებული მისი კარიერა, მისი საქმიანობა, მისი მომავალიც. და ჩანს ის ძალიან დაფიქრებული, ძალიან სტრესში, დეპრესიაში და ენანება ეს ურთიერთობა. გესმით? ენანება. რატომ ირღვევა ეს თქვენი ურთიერთობა? ამისათვის ნუ სხვა სქემა უნდა გაიშალოს, უფრო ბევრი შეკითხვები უნდა დაისვას, გარდა ამისა საჭიროა თქვენთან გასაუბრება. და აი ამ სიტუაციაში კარგია პერსონალურად ტაროს გაშლა, რომ უფრო მეტი შეკითხვები დავუსვათ, შემკითხველმა უნდა დაუსვათ შეკითხვები, ისეთი როგორც თვითონ უნდა, ისეთი როგორცაც თავისი ქვეცნობიერი კარნახობს, გესმით? აი შეკითხვები უნდა წამოვიდეს მისგან და მეტი ინფორმაცია წამოვა ტაროსგანაც. და აი ამ ვარიანტიდან ჩანს ასეთი დაძაბული სიტუაცია. და აი ამ სიტუაციაში თან ამის პარალელურად ამ კაცსაც და ორივეს, ხო, ქალსაც და მამაკაცსაც უნდათ ეს ურთიერთობა რო გაგრძელდეს, ხო გესმით? მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძიმე კონფლიქტური ურთიერთობა აქვთ. აი ძალიან საოცარია და გასაკვირი. ნუ ღმერთმა ხელი მოგიმართოთ, შემოკარგო და აღდგებოდეს თქვენი ურთიერთობა ისე, როგორც თქვენ ორივეს გინდათ. ეს იყო პირველი ვარიანტი. ისე კი მიმდინარეობს ტაროს არხზე საჯარო გაშლა და საუბრობთ ასეთ თემაზე.
რამდენად არის თქვენს მიერ ჩაფიქრული მამაკაცი თქვენთვის უსაფრთხო? პირველ ვარიანტში ამოვიდა ცოტა არ იყოს ორივე მხარე ენერგო ვამპირები. ერთმანეთს ართმევენ, წაგლეჯვა მიმდინარეობს ურთიერთ ენერგიების. ერთმანეთს ართმევენ ენერგიას. აი ისეთი წყვილი იყო ეს პირველი ვარიანტი. ეხლა გავშალოთ მეორე ვარიანტი. ნახოთ აბა მეორე ვარიანტში რა პასუხი გვაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით. პირველი თქვენ და ის მეორე თქვენი გრძნობები მის მიმართ, მესამე მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მეოთხე ხასიათების შეწყობა, მეხუთე ურთიერთგაგება თქვენს შორის, მეექვსე მისი ინტერესი და ფიქრები, რაც არიცით. მეშვიდე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ერთად ყოფნის პერსპექტივა. და 9. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. თქვენ და ის. აბა ვნახოთ თქვენ და ის. რა კარგად ამოხვედით ამ ვარიანტში თქვენ. თქვენ ხართ ლიდერი ამ ურთიერთობაში. თქვენ ხართ დედოფალი, თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში წამყვანი, დიდი როლი მიგიწყვეთ თქვენ ამ ურთიერთობის, როიწვიან, აი სული და გული ხართ. შემდეგ თქვენი გრძნობები მის მიმართ, მეორე თქვენი გრძნობები მის მიმართ. აქ რაღაცაშია საქმე, არის თქვენი გრძნობები, როგორ არა ძალიან მგზნებარე, ენერგიული მის მიმართ, მაგრამ იცით რა არის, რაღაცა წინააღმდეგობა, რაღაც გეღობებად ამ გრძნობებში მის მიმართ, ვიღაცეები თუ რაღაცა სიტუაცია თუ რაღაც ამბავია, რაც თქვენ გიშლით ხელს, რომ ეს პიროვნება აი გიყვარდეთ თავისუფლად და იცით არ არის რა, მთლიანად თქვენი არ არის. აი ამისი თქმა მინდა, მთლიანად თქვენ არ გეკუთვნით ეს პიროვნება. მესამე, მისი გრძნობები, აბა ვნახოთ თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ სამწუხაროდ ისეთი არ არის, თქვენ რომ გაგაჩნიათ გრძნობები მის მიმართ. მეოთხე, ხასიათების შეწყობა. ხასიათების შეწყობაც არ ხდება. არ არის ხასიათების შეწყობა. მეტიც დაძაბული ურთიერთობა გაქვთ, თუმცა თქვენ გაქვთ ძალიან დიდი გრძნობა მის მიმართ. მეხუთე ურთიერთგაგება თქვენ შორის, ურთიერთგაგება ძალიან ძიმე, ფაქტიურად არ არის ურთიერთგაგება, გამორიცხულია ურთიერთგაგება თქვენ შორის. ძიმე საურთიერთობო მამაკაცია. მეექვსე, მისი ინტერესი და ფიქრები, რაც არიცით. აბა ვნახოთ, რაც არიცით მისი ინტერესი და ფიქრები. იცით რა არის, საეჭვო ამ მამაკაც ოჯახი ხომ არ ყავს? ოჯახი იქნებ თქვენ არიცით. მეშვიდე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა თქვენ ძალიან კარგად იცით, თქვენ თვითონ ინტუიციურად თქვენ ამას გრძნობთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. მერვე, ერთად ყოფნის პერსპექტივა. აბა რამდენად არის ერთად ყოფნის პერსპექტივა? ერთად ყოფნის პერსპექტივა ნაკლებად არის. თქვენ აქ ჩანხართ მარტო, თუმცა ფინანსურად ძლიერი ქალბატონი. აბა ვნახოთ ერთად ყოფნის პერსპექტივა.
არა ჩემო კარკო, არა თქვენი სევდა ჩანს ამასთან დაკავშირებით, ამ საკითხთან დაკავშირებით. შემდეგ მეცხრე, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ ტარო როგორ ხედავს. აბა ვნახოთ თქვენს ურთიერთობას. ტარო ხედავს ასეთნაირად: სიყვარულისგან გამოფიტული, დაცლილი და არაფრის მთქმელი, ფაქტიურად რღვევადი ურთიერთობა. აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო. თუ გინდათ ეს თავიდან ამოირჩიეთ, პირველი, მეორე ან მესამე, ან რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ის იქნება თქვენი. მე მაგალითად გირჩევთ ამას, რომელიც რეზონირდება თქვენთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ეს ვარიანტი რომ ამოირჩიოთ, აი ასეთნაირად. თორემ თუ თავდაპირველად ამოირჩევთ რომელიმე ვარიანტს, ხო, მაშინ დიდი ალბათობით მოხდება თქვენი ცხოვრების დაპროგრამება და არ მინდა რომ უბრალოდ ცუდი ინფორმაცია ამოირჩიოთ. აი ეს ლატარიის პრინციპით ვიძახი. ამიტომ ჯობია რომელიც რეზონირდება, აი ის იყოს თქვენი. მიხვდით ალბათ რასაც ვამბობ. და მესამე ვარიანტი დაგვრჩა. მესამე ვარიანტი და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: რამდენად არის თქვენი მამაკაცი უსაფრთხო თქვენთვის? პირველი: თქვენ და ის. მეორე: თქვენი გრძნობები მის მიმართ. მესამე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ეს არის მესამე ვარიანტი. მეოთხე: ხასიათების შეწყობა. მეხუთე: ურთიერთგაგება თქვენ შორის. მეექვსე: მისი ინტერესი და ფიქრები, რაც არიცით. მეშვიდე: როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. მერვე: ერთად ყოფნის პერსპექტივა. და მეცხრე: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აი ასე: პირველი: თქვენ და ის. თქვენ და ის, აგაც ამოვიდა რღვევადი ურთიერთობა, რომელიც არის, რო იტყვიან, აი დასასრულის პირს, თუ არ დასრულებულა ჯერ კიდევ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ელოდებით, თქვენ ელოდებით რას იზავს, როდის გადმოდგამს ნაბიჯს, გესმით? თქვენ გაქვთ გრძნობები მის მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ ცოტა არ იყოს, ძალიან ფიცხი და დაუნდობელია, რაც რა თქმა უნდა თქვენთვის არასასურველია. მეოთხე: ხასიათების შეწყობა. როგორ იყოს საერთოდ ეწყობოდით ხასიათები? დაბა ვნახოთ როგორ ეწყობოდით ხასიათებით ერთმანეთს. იცით როგორი პიროვნებაა, რომელიც გაკვირდებოდათ? აი დამკვირვებლის ფუნქცია ქონდა რაღაცა შეთავსებული, რომ თქვენ გაკვირდებოდათ, აი როგორ იყავით მის მიმართ, როგორ მოიქცეოდით, როგორ უფრო გაკვირდებოდათ და ნაბიჯის გადადგმაზე თავს იგავებდა და ოჯახის შექმნაზე ხო საერთოდ ზედმეტია ლაპარაკი. აი რაღაცეების გადაწყვეტილების მიღებისგან თავს იგავებდა. თქვენი ერთად ყოფნის, თქვენი დაოჯახების, როგორიცა, გესმით? და საერთოდ სათქვენოდ რაც შეიძლება და გაკეთებულიყო, ხო, იმაზე ყოველთვის თავს იკავებდა. შემდეგ მეხუთე: ურთიერთგაგება თქვენ შორის. თქვენ შორის ურთიერთგაგება იყო მხოლოდ მაშინ, როცა ფინანსებზე მიდგებოდა ხოლმე საუბარი.
ფინანსებთან დაკავშირებით. აქაც ამ შემთხვევაში ჩანს პიროვნება, როგორც ჩანს, ფინანსური ინტერესი ჰქონდა. შემდეგ მეექვსე, მისი ინტერესი და ფიქრები, რაც არ იცით. აბა ვნახოთ მისი ინტერესი და ფიქრები, რაც არ იცით. მას ყავს სხვა ქალბატონი, რომელიც თქვენ არ იცით სავარაუდოდ, ან უბრალოდ იცით და სწორედ ეს გახდა მიზეზი თქვენი ურთიერთობის გაფუჭების. მეშვიდე, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა განვითარდება ასე: ის ადამიანი არის ცალკე გასულია თქვენი ცხოვრებიდან. და სხვათა შორის, არც იმასთან არ აქვს დიდი ბედნიერი ურთიერთობა, ისე გამოდის, და არც თქვენთან, ხო ხვდებით? თქვენთან უფრო მეტი აკავშირებდა თქვენთან, ვიდრე იმასთან. მერვე, ერთად ყოფნის პერსპექტივა, და ვნახოთ ერთად ყოფნის პერსპექტივა. მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, იცით, გაქვთ თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივა. კი, გაქვთ. და ეს არის თქვენზე დამოკიდებული, თქვენს მონდომებაზე. თუ თქვენ გაქვთ სურვილი, დაგიბრუნდებათ ეს მამაკაცი. როგორ ხედავს ტარო? იცით, რატო ვამბობ ამას, რომ დაგიბრუნდებათ? თქვენ შეძლებთ ამას მეთქი, რომ დაიბრუნოთ. იმიტომ რომ მას არ სულხართ, ხომ გესმით? მას კარგი ურთიერთობა ახსოვს თქვენთან. კარგი ურთიერთობა. თუმცა გაკვირდებოდათ, ნუ ეს ბევრს არაფერს არ ცვლის. მოკლედ, კარგი ურთიერთობა ჰქონდათ თქვენ ადრე. შემდეგ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ხო, თქვენს ურთიერთობას ტარო ხედავს ასეთნაირად, რომ ამ ადამიანს, ეს ადამიანი არ გიღერთ თქვენ ამ ადამიანთან შერიგება, იცით? აი, ტარო ასეთ ინფორმაციას იძლევა. არ გიღერთ ამ ადამიანს, მიაქვს თქვენგან უფრო ენერგია. თქვენ ზარალდებით ამითი. შეიძლება მიქონდეს ენერგია, შეიძლება მიქონდეს ფინანსები. ისმით, აი, ყოველ შემთხვევაში გააქვს თქვენგან რაღაცა, გააქვს. იცით რა, ფინანსები და ენერგია ერთი და იგივეა. უბრალოდ ფინანსებს ჩვენ ვხედავთ, ენერგიას კი ვერ ვხედავთ. ფინანსებში დევს ენერგია, ხო გესმით? და აი ამ ადამიანს სწორედ თქვენგან, თქვენი ცხოვრებიდან გააქვს აი ეს ენერგია. შეიძლება ფინანსების სახით, შეიძლება ენერგიის სახით. აი ესეთი იყო ეს მესამე ვარიანტი. ჩემუკარგებო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი. მოწონების შემთხვევაში მოიწონეთ ვიდეო. ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატვა იქნება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია ტაროსთვის. როცა გაფრთხილებული ხართ ინფორმაციით, რომელიც ტაროსგან მიიღეთ, ხო? ესე იგი, თქვენ შეიარაღებული ხართ და ეს უკვე ბევრს ნიშნავს. და ამიტომ მადლიერების გამოხატვა ტაროს მიმართ ძალიან კარგია ისევ თქვენთვის. ხო, აი ასეთი იყო ეს დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლა ასეთ თემაზე: რამდენად არის თქვენი მამაკაცი უსაფრთხო თქვენთვის. გავშალეთ სამი ვარიანტი და ასეთნაირად დასრულდა ჩვენი საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.